2023 წელი ქართული ფასიანი ქაღალდების ბაზრისთვის განსაკუთრებით წარმატებულად ჩაითვალა და სრულიად დამსახურებულად განხორციელდა მილიარდ ლარზე მეტი ღირებულების 18 ემისია, რომელიც 7 სხვადასხვა სექტორზე ნაწილდება. Კორპორატიული ობლიგაციების ბაზრის ზომამ კი მიმდინარე წელს 1 მილიარდ 800 მილიონი ლარი შეადგინა. Ხო და გასული წლის შედეგებსა თუ გადავხედავთ, ლარში დენომინირებულ ფასიან ქაღალდებზე ჯამში 11 გარიგება დაიდო, ჯამურად 1.700 მილიონი ლარის და თანხის უდიდესი ნაწილი საქართველოს ბანკის აქციებზე დადებულმა, ეგრეთ წოდებულმა ფიქსინგმა განაპირობა დოლარში დენომინირებულ ფასიან ქაღალდებზე 94 გარიგება აღირიცხება და ევრო შემთხვევაში ეს 18 გარიგება იყო. Კერძო სექტორის მონაცემებს რაც შეეხება 2023 წლის განმავლობაში ლარში დენომინირებულ ფასიან ქაღალდებზე 7 გარიგება დაიდო. Ჯამურად 375 მილიონი ლარის ოდენობით დოლარში დენომინირებულ ფასიან ქაღალდებზე 9 გარიგება აღირიცხა და ევრო შემთხვევაში 3 გარიგება იყო. Ეს ნიშნავს, რომ შარშან ევროში ემისიის წილი იყო 4%, დოლარის წილი იყო 63 და ლარის 33. ჯამურ მოცულობაში თანხობრივად ემისიების 67% იყო ლარში განთავსებული და ეს შედეგები მხოლოდ ცალკე აღებულ რიცხვებად არ არის შთამბეჭდავი. 2019 წელს თუ შევადარებთ ემისიების მოცულობა დაახლოებით 4-ჯერ არის გაზრდილი. ემისიების ჯამური მოცულობა 2022-23 წლებში არის 80%-იანი ზრდით წარმოდგენილი, ტემპი ცალსახად კარგია, თუმცა საქართველოსთან შედარებით კორპორატიული სექტორის დაფინანსების სტრუქტურაში ობლიგაციების წილი გაცილებით მაღალია დასავლეთ ევროპასა და შეერთებულ შტატებში. საქართველოს შემთხვევაში 90% თუ არის საბანკო სესხი და სასესხო ფასიანი ქაღალდების წილი, 8% ევროკავშირის შემთხვევაში გახლავთ, მაგალითად 85%-ია საბანკო სესხები და 58% გახლავთ ამერიკის შეერთებული შტატების საბანკო სესხების მიმართულებით, რაც შეეხება სასესხო ფასიან ქაღალდებს, შესაბამისად 15 და 29-ია. Საცალო ინვესტორებისა და იურიდიული პირებისთვის სასურველ ინსტრუმენტებად კვლავ სავალუტო ობლიგაციები რჩება. Საცალო ინვესტორების 54%, საერთაშორისო ფინანსური ინსტიტუტების 23%-ია იურიდიული პირები და ადგილობრივი კომერციული ბანკების წილი 9% შეადგენს. Საპენსიო ფონდი 2%-ში მონაწილეობს ჯერჯერობით და საცალო ინვესტორების და იურიდიული პირების 56% უცხოელი იყო, ხოლო 44%-მდე უკვე ავიდა ადგილობრივი ინვესტორების წილიც. ლარის ემისიების ინვესტორები კვლავ ადგილობრივი კომერციული ბანკები არიან. კომერციული ბანკები 80%, საერთაშორისო ფინანსური ინსტიტუტები არიან 10%, ეს გახლავთ საცალო ინვესტორები, 5% საინვესტიციო ფონდი კი 4%-იან ვითარებაში არის თანამონაწილე. Ბოლო 2 წელიწადში კაპიტალის ბაზარზე ინტერესი მნიშვნელოვნად არის გაზრდილი და ახალი ემიტენტების გამოჩნდნენ და ემიტენტების განაწილება არსებულ მოთამაშეებს შორის 2023 წელს, აი ესეთია, 2022 და 23 წელს 4-4 არსებული ემიტენტი იყო და თუ 2022-ში ახალი ემიტენტი იყო 3, შარშან მათი რაოდენობა უკვე 7-მდე ავიდა. Საიდან არიან ეს ემიტენტები? ჩვენ ნახეთ ასევე გალტენ ტაგარტის ანალიტიკა, რომელიც აჩვენებს, რომ 7 სხვადასხვა სექტორში აქტიური იყო 32% ავტო მიმართულება, 26% გახლდათ არასაბანკო საფინანსო მიმართულება, საფინანსო 11% არის, მე 11% არის თუმარ მასპინძლობა და გართობა, გართობის სექტორიდან, ენერგეტიკიდან ასევე 11, მძიმე მრეწველობაც და შესაბამისად 5% არის წარმოდგენილი მძიმე მრეწველობა და ტელეკომუნიკაციები, 5% უძრავი ქონების მართვა. ცალკე გამოსაყოფია ობლიგაციები, რომელიც კომპანიების კონკურენტულ ფასწარმოქმნას და პირობებს სთავაზობს 2023 წლის განაკვეთები და ვადიანობები. აი ესეთ დიაპაზონში იყო ვალუტების მიხედვით ევროს შემთხვევაში 6-7%, რომელსაც თქვენ ახლა ხედავთ, 13-დან 15%-მდე ლარში და დოლარში 8.5-დან 9.25%-მდე. 2023 წელს გამოშვებული ობლიგაციების 45% მოემსახურა არსებული საბანკო სესხების დაფინანსებას და რეფინანსირებას.
Șarșan, emisie bismozidului, sahse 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 bismozidului, Cahla, tu ești somn, sabanko se schrebi, arsebuli, obligație, refinansireba, roca ajove, procedura, tahali, proiecte, bis da finanseba, ai mașini, am duat risc, ide vertical, tu atrom, capitalist bazar, garnitare, bis tu ești privat, tahali, te-am zgadavit, tu m-sa hvela mi martebit, orieta s-o zda samicele, am duat ceva rogors, mișnelovani, celzade, cartuli, sapinaso, bazar, garnitare, bașim.